ჩვენ როდესაც დავიწყეთ კარასინის და აბაშიძის ფორმატი, მაშინვე ვამბობდით, რომ ჰუმანიტარული საკითხები იქნებოდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და იყო საუბარი სავიზო რეჟიმის გაუქმებაზე. მოგეხსენებათ, ჩვენ სამხრივად გაუქმებული გვაქვს სავიზო რეჟიმი რუსეთთან, ამიტომ ეს არის ადეკვატური ნაბიჯი და აბსოლუტურად ჩდება იმ კეთილგანწყობილ სიტუაციაში, რომელიც არის შექმნილი კარასინის და აბაშიძის ფორმატის ფარგლებში. ასე რომ ეს არის მისასალმებელი, თუმცა რასაკვირველია, ეს მთავარ პრობლემას მაინც ახსნის, ჩვენ მთავარ საკითხზე მაინც ვერ მივახწევთ შეთანხმებას ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, თუმცა ნებისმიერი პოზიტიური ნაბიჯი გადადგმული სიტუაციის ნორმალიზებისთვის არის მისასალმებელი და ჩვენ მივესალმებით რუსეთის ამ გადაწყვეტილებას. ჩვენ ძალიან მტკიცედ გვაქვს არჩეული ჩვენი კურსი და ძალიან ხშირად გაგვიცხადებია და ამას სიამოვნებით გავაკეთებ კიდევ ერთხელ, რომ რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზება არანაირად არ გულისხმობს რომელიმე პრინციპული პოზიციიდან უკან დახევას. ჩვენი პრინციპული პოზიცია კი არის ცხადი, ეს არის ქვეყნის დეოკუპაცია და აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აღიარების უკან წაღება იმ ქვეყნების მიერ, რომელთაც ეს გააკეთეს. ასე რომ ჩვენ ამ კურსს არ გადაუხვევთ, ეს იქნება ჩვენი პრიორიტეტი, ისევე როგორც ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ანუ საქართველო არის თავისუფალი თავის არჩევანში, თუ ვისთან იქნება მეტად ინტეგრირებული.